თავი ერთად ალბათ. უფრო დედები. ალბათ ერთობლივად. აუ ორი ერთად რა თქმა უნდა იყოს ერთად ჩართული ამ საქმეში. დედაც და მამაც. ორივე ღებულობს უმეტესად დედაც და მამაც. დედა მამა ორივე ერთობლივად. ალბათ мама, მაგრამ ვფიქრობ რომ ერთად უნდა მიიღონ ეს გადაწყვეტილება. мама კაცი ღებულობს ალბათ უფროსი. გააჩნია ბავშვი ბიჭეთო გოგოა. ალბათ ნუ სპორტი რაც შეეხება ბიჭებს უფრო მამები და ნუ ბალეტი და ეგეთ რაღაცები ალბათ ესე стереოტიპულად რო განვიხილოთ ალბათ უფრო დედები. რავი, ალბათ დედა უფრო იღებს დღეს საქართველოში გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ასე მგონია ძირითადად უფრო ხალი არის ოჯახი შემომტანი სამწუხაროა, მაგრამ ნუ ასია. ორივე უნდა მიიღოს თანაბარი გადაწყვეტილება. ჩემი აზრით ორივეს თან შეთანხმებით უნდა მოხდეს ეს. ისევ ერთად, თუ კარგი ცოლქვარია, ერთობლივად, იმიტომ რომ ჩემი ისტორიის მაძილზე ჩვენ ლურსმანიც არ გვეყიდია უერთმანეთოთ. სან დაკავშირებით ალბათ შეთანხმება ხდება, როგორც დედრობის ისე მამრობის წესის წარმოადგენს. ნაკლებად ერევა მამაკაცი ალბათ, თუ კი ფინანსებთან არ არის, ანუ თუ რაღაც უნდა მიცეს ფული და რაღაცა აინტერესებს, რამდენი უნდა დახარჯოს ალბათ, ან რამდენი უნდა გაიმეტოს ახალი ისტორია. ან რა როგორ განახოს და რაღაც ალბათ ეგეც ისენი მაინც უფრო ხალის გემოვნებით ხდება, ყველაფერი გადაადგილება რაღაცები შეიძლება. ორივე ერთად, მაგრამ უმეტესად უფრო ჯობს რომ დედამ ან ქალმა არჩიოს ნივთი, დიზაინი. ინიციატივა მოდის დედის მხრიდან და მამა ღებულობს ფინანსურ გადაწყვეტილებას. რა თქმა უნდა, ერთობლივად ეგ გადაწყვეტილებას. ხშირად დედებს უნდა უფრო შეცლავა რა გადაწყვეტილებაში, მამას უნდა მონაწილეობდეს. ყოველთვის მე ღებულობდი ხოლმე ქალები. რავი, ალბათ უფრო მამა. რა თქმა უნდა, ქალი ისევ და ისევ. სან ცოლქვარია ჩემთვის რაღაც ისე რომ ორივე ერთად უნდა მეიყოს თანხმობით, შეთანხმებით. მარი ცოლი ირჩევს ისე როგორც რა. ორივე ღებულობს რა ცოლქვარი. აქ შემთხვევაშიც მამაკაცი. мама. ასევე ერთობლივად, იმიტომ რომ ეს ისეთი საკითხია, რომ არ შეიძლება რომელიმე ცალცალკე მეორის ნევართვის გარეშე არ შეთანხმების გარეშე გადაწყვეტოს. мама. იმიტომ რომ ეს დამოკიდებულია სამსახურზე და მათ ჯიბეზე. ძალიან ზოგადად რომ ვთქვა, წესით ორივე უნდა მიიღოს, იმიტომ რომ ოჯახს როცა ეხება საქმე და რავი, დღეს საქართველოში უფრო ძირითადად ქალზე გადადის ეს ძირითადი საკითხები ოჯახში, რაც მდგომარეობს, რავი, მე ასე მგონია. გაჩნია კატეგორია არის მამაკაცებს, რომლის საერთოდ ამაზე ცოლს არაფერს არ ეუბნება, იმიტომ რომ ეს ფინანსური პრობლემები, ეს ასე ვთქვა, დასტოინსტვო როგორი ქართულად, ხო, მის ღირსებაზე, ანუ ცოლს არ უნდა გააგებინოს ეს პრობლემა, ისე უნდა მოაგვაროს. ცოტა უფრო, როდესაც შეთანხმებულები არიან, ალბათ მაინც ორივე ერთად, მაგრამ ნაკლებად გონია, რომ უფრო ცოლმა გააკეთოს ხოლმე, თუმცა რა თქმა უნდა არიან ოჯახები, სადაც ცოლია დომინანტი და რაღაცა ეს ფინია ქმრები ყავს, ნუ ყველაფერი ხდება, მაგრამ მაინც უფრო ან შეთანხმებით, ან უფრო მამაკაცზე. ესეც ორივე. ეგენი კაცები, მამაკაცები აუცილებლად. სავარაუდოდ უფრო მამა. ცოლქმარია ხო ესე? აი უნდა შეთანხმდნენ ერთმანეთში. ანუ ერთმანეთს არ უნდა დაუმალო რა თქმა უნდა. უფრო მამა. აი კეიპი რესტორნები და ქალები. სხვადასხვა გაუთვალეს და აგრეთვე შინაურის თუ მეგობრის დახმარება და ამდაგვარი უფრო კაცი იღებს თამაშში დიდროს. დიდროს კაცი თამაშობს. мама კაცი. ჭკვიანი ქალი განკარგავს ის ვინც იცის. როგორ უნდა მოიპყრეს მეუღლეს და როგორ უნდა აკონტროლოს მეუღლის ჯიბე. ქალი. ოჯახის კაცი, მამა კაცი. ამასაც ალბათ ერთად აკეთებენ, ჩემ ოჯახში ამას мама და დედა უთავსებენ ერთმანეთს. სორი, დაკმარი ერთობლივად. უფრო мама კაცი, ანუ ქმარი. мама. ქალი. ისაც უკეთესად ესმის ფინანსები. თუ мама ბრაზიანია, ალბათ ყველაფერს мама წყვეტს.